22 მაისს ესტონეთში იმართება მსოფლიოში პირველი ციფრული ღონისძიება, რომელსაც E4 ბიზნესის მოწვევით ესწრება IT ინდუსტრიის კომპანია ITERA ჯგუფი. ღონისძიების ფარგლებში ჩანიშნულია აქტიური შეხვედრები სხვადასხვა საერთაშორისო ტექნოლოგიურ კომპანიებთან და მათ შორის სამომავლო პარტნიორობის საკითხებშიც გარკვეული მოლაპარაკებები დაედება საფუძველი. საერთაშორისო ღონისძიების მნიშვნელობაზე ესტონეთიდან ქალების ნარატივს ITERA ჯგუფის კომერციული დირექტორი გიორგი რუხაძე ერთვება პირდაპირ ეთერში ესტონეთიდან. გიორგი, მოგესალმები. მოგესალმები. ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის, რომ ასე ვთქვათ, ასე თვითარებაში გამონახეთ დრო და ჩაგვერთეთ პირდაპირ ეთერში. გიორგი, მაყურებელს რომ განუმარტოთ, რა მასშტაბის ღონისძიებაზე არის საუბარი, რა შინაარსის მატარებელია ეს ყველაფერი და ზოგადად რა მნიშვნელობა აქვს ქართული კომპანიის მასში მონაწილეობას? პირველ რიგში, მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. თქვენ უკვეყნოთ აქ ევროკავშირის სიფრთხე ორგანიზებით ჩატარდა თქვენი აქ ჩამოსვლა U4 Business ISCTI, ასე ვთქვათ, ფონდი არსებობს, რომელმაც საქართველოდან, არამარტო საქართველოდან, ასევე ჩვენი მეზობლები ქვეყნიდან, სასოფლიდან, აზერბაიჯანიდან, უკრაინიდან და მოლდავეთიდან წამოიყვანა სხვადასხვა სექტორის წარმომადგენლები ევროპაში, კერძოდ ესტონეთში ვარ ჩამოსული. ამ ღონისძიებამდე ჩვენ უკვე ჰქონდა აქტიური შეხვედრები თვითონ ესტონეთის სხვადასხვა სტრუქტურებთან, იმიტომ გამომდინარე, რომ ესტონეთი არის ყველა ევროპაში ყველაზე გაცხრებული ქვეყანა და ყველაზე მეტი დიჯიტალ სერვისია, ასე ვთქვათ, დანერგა. შესაბამისად, ჩვენ გვინდა, რომ დავიწიოთ ის საუკეთესო ნიუანსები, რომელიც ამ ქვეყანას ახასიათებს, კერძო ბიზნესი როგორ ვითარდება, როგორ სახელმწიფო სექტორი ვითარდება და შემდგომ უკვე ეს ციფრული გადაწყვეტილებები შევთავაზოთ ჩვენს ქართულ კომპანიებს საქართველოში. რაც შეეხება კონკრეტულად ამ ღონისძიებას, ამ ღონისძიება არის ევროპის მასშტაბით ყველაზე მასშტაბური სტარტაპ ღონისძიება. აქ იკრებებიან როგორც ინვესტორები, როგორც სტარტაპერები და ანუ ცვლიან ერთმანეთზე ინფორმაციას და ეს ღონისძიება იმსახურება, რომ ჩვენი სტარტაპები, ქართული სტარტაპები, მათ შორის იღებენ მონაწილეობას და ვიპოვოთ უფრო განვითარებით ჩვენი ბაზის ახალი სივრცე. კი ბატონო, როგორ მოხვდა ITERA ჯგუფი ზოგადად ამ ყველაფერში? რა პროცესები უძღო და წინ სანამ უშუალოდ ამ ღონისძიების მონაწილე გახდებოდით? კეთდეთ, პროცესები უძღობოდა შემდეგნაირად. მე როგორც აღმოჩნდა, ეს ევროკავშირის დაფინანსებით ხდება ჩვენი აქ ყოფნა და შარშენ ჩატარდა მსგავსი ტიპის ღონისძიება. მე ასევე ჩემი საკუთარი მეორე კომპანიის კომერციული დირექტორი ვარ, ჯორჯ ბრეივაინერის, მაშინ იტალიაში იყო ეს ვიზიტი და ქართულ მეღვინეებს მოუგვეცა საშუალება, რომ იტალიელ მეღვინეებთან პირისპირ შეხვედრილიყავით, მათ ქართნები დაგვეთვალიერებინა და გავცნობოდით და სიახლეები უკვე საქართველოში ჩამოგვეყარ. ან ყოველ შემთხვევაში დავრწმუნებული ყავით იმას, რომ ჩვენ სწორად ვითარდებით და გავგრძელებით და იმ ნაბიჯების უკვე ბევრად უფრო თავდაჯერებულად გადადგმა დასაც გავდეთხოთ. სწორედ აი ამის გაგრძელება იყო უკვე ჩვენი აქ ვიზიტი, თუმცა დღესდღეობით აქ ვიმყოფებ უფრო ტექნოლოგიური ღონისძიება არის და ამ ტექნოლოგიურ ღონისძიებასთან ერთად წინასწარ მეკითხოვე, რომ ჩაენიშნათ შეხვედრები აკაურ ალკოჰოლის საცნობების დისტრიბუტორ ორგანიზაციებთან და ყველა მხრივ ვცდილობენ, რომ ხელი შეუწყონ ქართულ ბიზნესმენებს, ზოგადად ქართულ კომპანიებს იმისათვის, რომ გაიმარტივონ ევროპაში ინტეგრაცია. გარდა ამისა, მინდა ერთი ძალიან მარტივი კარგი ინფორმაციაც გავაჟღერო, რომ ჩვენ მქონდა ერთ-ერთი შეხვედრა, სადაც აგვიცნეს და ინფორმაცია გაგვიზიარეს, თუ როგორ შეიძლება რომ დაარეგისტრირო ბიზნესი ესტონეთში, რომელიც უკვე თავისუფლად ნიშნავს, რომ შენ მთლიანად ევროპულ ქვეყნებზე იქნები წარმოდგენილი და ფელიცეტრო მიიქნება ყველა ევროპული ქვეყანა. კი ბატონო, რა საკითხებს დაეთმობა აი ამ ორი დღის განმავლობაში ყურადღება და ვინ იქნებიან ჩართულები ამ პროცესებში, მათ შორის რამდენად გვაქვს საქმე მსხვილ საერთაშორისო კომპანიებთან და ასე შემდეგ? კი, გეთეთ, მაგალითად გუშინელ დღიდან იწყება ეს კონსულტება და ბოლტის აგაცნობილი აპლიკაცია არის საქართველოს ხუძად, ბოლტის პრეზიდენტი იყო და მან გაგვიზიარა თავისი გამოცდილება, გაგვიზიარა თუ საიდან დაიწყო, რა გამოწვევები ჰქონდა და როგორ დაძლეს ეს გამოწვევები. ასევე ესტონეთის ყოფილი პრეზიდენტი იყო და გაგვიზიარა ის ინფორმაცია, თუ როგორ ეხმარება ბიზნესს
ჩართული, ასევე YC არის საერთაშორისო გადარიცხვების კომპანია და Microsoft-ი იღებს მონაწილეობას, Google-ი იღებს მონაწილეობას და კიდევ უამრავი სხვა კომპანია, ესეთ მასშტაბური კომპანიები, რომელიც ჩვენთვის ქართველებისთვის ძალიან კარგად ცნობილი არის. და შესაბამისად ჩვენ გვაქვს საშუალება, რომ ამ კომპანიის შემთხვევაში დამფუძნებელს, დირექტორებს, C-level-ს წარმომადგენლებს პირდაპირ შევხვდეთ, ინფორმაცია გაუზიარო, წამოვიღოთ ინფორმაცია და მთელი 2-3 დღის განმავლობაში ეს უკვე წინასწარ გაწერილი გვაქვს თითოეულ ჩვენგანს, წინასწარ ჩანიშნული შეხვედრები და ნუ აქტიურად ცვლით ინფორმაციას. კი ბატონო. გიორგი, აუცილებლად მინდა გკითხოთ, ასე ვთქვათ, რა მნიშვნელობა აქვს ამ ღონისძიებას, მათ შორის სამომავლო საპარტნიორო ურთიერთობების ნაწილში. ასეთი მსხვილი კომპანიები, როდესაც მონაწილეობენ, თავის მხრივ თქვენი მხრიდანაც იქნება დაინტერესება, რომ რაღაც კუთხით იქნება ქართულ ბაზარზე მათ შორის ინტერესი გაუჩნდეთ და ან პირიქით თქვენ რაღაცნაირად გადაილინკოთ ამ კომპანიებთან. თუ არის ამის რესურსი ამ ღონისძიების ფარგლებში? სწორედ ეს რესურსი არის და ამიტომაც არის მნიშვნელოვანი ჩვენი აკოფი. კიდევ ერთი რომ მოგესალმებათ, ეს არის IT ინტეგრატორი კომპანია, ჩვენ ვართ პირველი კომპანია საქართველოში, რომელიც მოახდინა და სამწელიწადში Dell-EMC-ის პლატინუმ პარტნიორი გახდა, ასევე ჩვენ ვართ პარტნიორები Hewlett Packard-ის, Cisco-ს, Fortinet-ის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მულტივენდორული კომპანია ვართ და ჩვენი პირდაპირი დანიშნულება არის, რომ რაც შეიძლება მეტი ექსპერტული ცოდნა გავიგზავნოთ სხვადასხვა ვენდორის მიმართულებით, ანუ წარმოებლის მიმართულებით და მე შემდგომ უკვე ეს ექსპერტული ცოდნა გაუზიარო ჩვენს პარტნიორ ორგანიზაციებს საქართველოში. რაც შეეხება უკვე აქ, ასევე ეს შეხვედრების მასებსახურება, რომ ჩვენ გავეცნოთ თუ რა არის სიახლეები, ტრენდი რა არის მსოფლიო მასშტაბით, თუნდაც საბანკო სფეროში რა არის, რა გამოწვევები უდგათ ევროპას, როგორ გადალახავს ეს გამოწვევები და ასე შემდეგ. სწორედ ამიტომ მე ვფიქრობ, ძალიან შედეგიანი უნდა იყოს ჩვენი აკვიზიტი და დაეხმარება როგორც ჩვენ ბიზნესს, მეტყვი როგორც აღნიშნე, ჩემს გარდა საქართველოს და სხვა სექტორის წარმომადგენლებიც არიან ჩამოსულები, უბრალოდ ტექნოლოგიური კომპანიის სახით და მეღვინეობის სახით. ასე ვთქვათ, მარტო მე ვარ და ამ შეიძლება სხვა მიმართულებით არიან და მე ვფიქრობ, რომ ძალიან შედეგიანი იქნება ჩვენი ეს ბიზნესი. მეც იმედი მაქვს და ძალიან დიდ წარმატებას გისურვებთ და ნაყოფიერი შედეგებით დაბრუნებას ამ ღონისძიებიდან. ევროკავშირის მხარდაჭერით იმყოფებით და აუცილებლად მინდა გკითხოთ ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით რუსულ კანონზე, რომელიც პირდაპირ ეხება და ზღუდავს საერთაშორისო ორგანიზაციების ოპერირებას, მათ შორის მხარდაჭერას. როგორ აფასებთ თქვენ ზოგადად ამ კანონის მიღებას და თქვენი შეფასებით რა გავლენას მოახდენს ეს ბიზნესზე, მათ შორის IT ინდუსტრიის მიმართულებით? ზოგადად მსგავსი მოვლენები ბიზნესისთვის ძალიან სარისკო და ძალიან მნიშვნელოვანია. და ბიზნესის ჩვენ საქართველოს ასე ვთქვათ, ეხლა ვითარდება, ეხლა იდგოს ფეხს, როდესაც აი მსგავსი გადაწყვეტილებები მიიღება და ასე ვთქვათ, ამ გადაწყვეტილებებს ჩვენ მომა ასე პროტესტი მოყვება, ძალიან დიდ აბნეულობას სწევს ხოლმე ბიზნესს. აი აქაც სამი თვის განმავლობაში, ანუ თუ რომელიმე ჩვენ მეზობლების სახით უკვე წარმომადგენელი შევხვდა, ან ევროკავშირიდან რომელიმე ესტონელები მათ შორის და ასე შემდეგ, ყველანი პირველ რიგში აი მსგავს კითხვას სვამენ, რომ რა ხდება საქართველოში. ან შეშინებულები არიან ცოტა, ნუ ასე ვთქვათ, წინასწარ რაიმე სტარტაპის დაფინანსებისგან ან რაღაცისგან კარგად ფიქრობენ, ანუ ასე ვთქვათ, ცოტა მეტი ფიქრი დაიწყეს კონკრეტულ ნაბიჯის გადადგმაზე. საბოლოო ჯამში მე შევაფასებდი ასე, რომ კარგი ნამდვილად არ არის და იმედი მაქვს, რომ ძალიან ძალიან მალე დაუბრუნდება და დავუბრუნდებით იმ ძალას და დავდგებით იმ სწორგზაზე, რომელიც ჩვენ ქვეყანას მიაჩნია, რომ სწორი არის და გავხდებით ნამდვილად ევროკავშირის წევრი ქვეყანა და სრულფეხიანი წევრი და უფრო მეტად ახლო ჩართულობა და კომუნიკაცია გვექნება ამ საზოგადოებასთან. ძირითადად ეს კითხვები რა რისკენ მოემართება ხოლმე? ეს არის მათ შორის ინვესტიციების განხორციელების ბაზე და აქ იკავებენ თავს, თუ რაღაც სხვადასხვა ღონისძიებების დაგეგმისთვის იყო ინტერესი საქართველოზე და აი უკვე ეს ნაწილი გადაიდო? შერეულად არის. მე ვფიქრობ უბრალოდ ამ წელს კონკრეტულ სენსში ვარ ქართველები. შესაბამისად, ყველამ ძალიან კარგად იცის რა ხდება, მედია კომპანიები აუცილებენ ამ ინფორმაციას
შესაბამისად პირველადი კითხვები ასე ვთქვათ არის სოლიდარობის კითხვები, რომ რა ხდება ხართან, ჩვენ როგორ ახარ, თქვენი კომპანია როგორ არის და ნუ აი გავსი ასე ვთქვათ ფარდაჭერის კითხვები უფრო არის ვიდრე რაც ასე შემდეგ სხვანაირად, მაგრამ ასევე რა თქმა უნდა მე წეგან აღვნიშნე, რომ ინვესტიციებთან დაკავშირებით და ანუ ინვესტიციებთან დაკავშირებით და სტარტაპების დაფინანსებასთან დაკავშირებით ამ კითხვებს უკვე იმიტომ ავენო განსაზღვრა თავიანთ სამომავლო ნაბიჯები. Ну, მეტეობით ასე ვთქვათ, ფიქრობენ ამ ყველაფერზე, მე როგორ შევატყე და მათ შორის ამღონისების ფარგლებშიც. მათ შორის ამღონისების ფარგლებშიც, ასე ვთქვათ, კითხვები ისმის რა და როცა კითხვები არ დასმული, თულია ასე ვთქვათ პასუხების გაცემა, იმიტომ რომ ასე ძალიან კარგად უნდა შეარჩიო რა და მაინც ოპტიმისტი ადამიანი ვარ მეგობრებით. და დავი, იმედი მაქვს ყველაფერი. მე ამ იტალიან ჯერს. გიორგი, ზოგადად რა მნიშვნელობა აქვს საერთაშორისო ორგანიზაციებს, დონორებს, სტარტაპ ეკოსისტემის, მათ შორის IT ინდუსტრიის მიმართულებით და არა მხოლოდ, ხო, განვითარებაზე ამ სხვადასხვა სექტორების. რა როლი ითამაშეს და ზოგადად რამდენად დიდია ფინანსური თუ ინტელექტუალური კონტრიბუცია მათი მხრიდან? მეტყვით, მაგალითად, მოდი მეღვინეობას დავუბრუნდე. რომ არა ეს ასე ვთქვათ აქტივობა ევროკავშირის EU4 business ასე ვთქვათ ეს ამ მიმართულებით დაფინანსება თემთან ერთად იყვნენ ქარშა ხუთი მეღვინე, წინვალე მეღვინეები იყვნენ დაბრუნებული და ძალიან დიდი ინფორმაცია მივიღეთ იტალიაში ჩვენი ვიზიტიდან. პირველი ეს ინფორმაცია იყო, რომ ანუ თვითონ როგორ ასე ვთქვათ ამზადებენ იტალიელები ღვინოს, რა მეთოდოლოგიას იყენებენ გაყიდვისთვის. მაგალითად, ევროპაში რო შემოვიდა ღვინო, ვინ არიან დისტრიბუტორები? ამ დისტრიბუტორებს ამოთხოვნებიან და ასე შემდეგ. მარკეტინგს როგორ ახორციელებენ? და შესაბამისად, რომ არა აი ასეთი დაფინანსება და ან ასეთი აქტიურობა უფრო სწორად, მოდი ასე დავარქვათ, გაჭირდება, რომ საქართველოდან მცირე მეწარმე ჩამოვიდეს ევროპაში და გაეცნოს ბაზარს. შესაბამისად, როდესაც მსგავსი აქტივობებში უკვე კომპანია იღებს მონაწილეობას, ეს იმას ნიშნავს, რომ მას უფრო მეტი ხედვა აქვს ბაზარზე და შესაბამისად წინასწარ რაღაც შეიძლება არასწორი ნაბიჯი, არასწორი დაგეგმარება. დაგეგმარება ძალიან მნიშვნელოვანია, წინასწარ დაგეგმე ბაზარზე როგორ შედიხარ, რა უნდა გააკეთო ამისთვის და რა ინვესტიცია შეიძლება მოითხოვოს. შესაბამისად, გარდა ამისა, გაერო აფინანსებს ქალთა განვითარების ფონდი აქვს გაეროს და თუ საქართველოს ქალმეწარმეები არსებობენ და ძალიან ბევრიანია და ძალიან მიხარია, ყველას გორჩი უგანან იმისათვის, რომ თავის კომპანია ასე ვთქვათ უფრო მალე გაზარდონ, გორჩი დაუდგნენ. ასევე ერთ-ერთი მიმართულება არის მაგალითად ესე ღვინოს და მიმართულებით ნატურალური ღვინის წარმოებლები ვინებიც არიან, ასე ვთქვათ მათ ცნობენ, რომ გარკვეული აპარატურა შეუძინონ, ანუ ფუსტინას ისე პირდაპირ არავინ არ აძლევს, მაგრამ ინვესტიციას აკეთებენ ამ ათობ აპარატურაში იმისათვის, რომ ეს კომპანია ფერზე დადგეს. ხო და ამ ხარდაჭერის უბრალოდ აღარ არსებობის ყოველ შემთხვევაში შეწყვეტის საფრთხის წინაშე ვდგავართ და თუ ეს მართლა მოხდება ყველაზე ცუდი სცენარის განვითარების შემთხვევაში, რა მოცემულობაში აღმოჩნდება ჩვენი ბიზნესი? მე სიმართლეთ, მე ვერ გაქცევ პასუხს ერთი მიზეზის გამო, რომ მე ასე ვთქვათ ბიზნესში დაკავებული და ანუ ამ გადაწყვეტილება, ეს გადაწყვეტილება ხოჯე ასე უფრო არ გაჩერებულა ევროკავშირის მხრიდან. ნუ რა იქნება არავინ არცის, თუმცა ის ვიცი, რომ ჯერავს იმის, რომ ყველაფერი განვითარდება იმის მიხედვით, თუ რა ნაბიჯებს გადადგავს ჩვენი ბიზნესი, ქართველი ხალხი, ქართული სახელმწიფო და ასე შემდეგ. და ნუ მე იმედი მაქვს, რომ სწორ ნაბიჯებს გადავდგავ და იმ არჩევანს ავირჩევთ, რომელიც სწორი იქნება ჩვენი მომავლისთვის. კი ბატონო, გიორგი. ამიტომაც მე უბრალოდ გამიჭირდება ამ კითხვაზე პასუხის გაცემა. კი ბატონო. იტერა ჯგუფსაც მინდა რომ მკითხოთ აუცილებლად, მეოთხე წლის ათვლა დაიწყეთ უკვე ოპერირებიდან და როგორ განვითარდა კომპანია ამ პერიოდის განმავლობაში და დღეს უკვე რა შედეგზე შეგვიძლია რომ ვისაუბროთ, რასაც უკვე მიაღწიეთ? პირველ რიგში მე მინდა რომ ჩვენი კომპანია ან მეოთხე წლის ათვლა დაიწყო, 3 წლის და რამდენიმე წლის არის ჩვენი კომპანია ამ ძალიან მცირე პერიოდში, ჩვენ შევძელით და უამრავი წარმატებული პროექტი განახორციელეთ, მათ შორის ერთ-ერთი თურქული ბანკის დარჩენილი მიგრაცია გავაკეთეთ საქართველოში. ასევე სხვადასხვა სექტორი, თითქმის სექტორი არ დარჩენილა, სადაც აქტიური პროექტი არ განახორციელებული. გარდა ამისა, ჩვენ აქტიურად ვცდილობთ, რომ საზღვარგარეთ
გავიტანოთ ჩვენი ცოდნა და ის კომპეტენციები რა ჩვენი გუნდში შეგვით არის დაგროვილი და ჩვენი გუნდი დაკომპლექტებული არის წამყვანი ინჟინერებით, არქიტექტებით, რომელიც თავისი საშუალებას გვაძლევს, რომ ჩვენს მომხმარებლებს, ჩვენს პარტნიორ კომპანიებს გაუწიოთ მაღალი ხარისხის საკონსტაციო მომსახურება და შემდგომ უკვე სერვისული მომსახურება. და მე კიდე ერთხელ ხაზი მინდა გაუსვა, რომ მე ძალიან მეამაყება, რომ ამ გუნდის წევრი ვარ და ჩვენ ყველანი ერთად ვცდილობ, რომ IT სფერო გამოვითაროთ საქართველოში. იქიდან გამომდინარეობს, ზოგადად რაც უფრო ტექნოლოგიური არის ქვეყანა, მით უფრო წარმატებული არის. იმიტომ რომ მე როდესაც მოგზაურობ სოფლის სხვადასხვა ქვეყანაში, ყველა იმ ქვეყნის წინ შევხედავ, რომელი ქვეყანაშიც უფრო ტექნოლოგიები წინ არის დამოწეული, ასე ვთქვათ. შესაბამისად, ეს სფერო საქართველოში ძალიან მნიშვნელოვანი არის. და ვფიქრობ, რომ საკმაოდ ჩქარი და დიდი ნაბიჯებით ვიდივართ წინ. კი, ნამდვილად, ბოლო პერიოდში განსაკუთრებით სწრაფად მზარდა, მათ შორის მაღალ შემოსავლიან სფეროდაც იქცა ეს მიმართულება. უპირველესად, რა განაპირობებს ამ მოცემულობას და კიდევ რა პოტენციალი გვაქვს მეტად განვითარებისთვის დარჩენილი? ასე ვთქვათ, რა განაპირობებს ამ თქვენ პირველ კითხვას დაუბრუნდები, რა განაპირობებს და ჩვენ საკმაოდ როგორც რეგიონი, საკმაოდ ფულ რეგიონი არის საქართველოში და ჩვენ მეზობლებიც ბევრი გვიყურებს ჩვენ წინ როგორ მივდივართ, ასევე სამბაკო სფერო არის ძალიან განვითარებული და მე რო შედარება რო გავუკეთებ, მეცაც ვიტყვი ევროპული ქვეყნები და აზიის ქვეყნებიდან ერთ-ერთი ყველაზე განვითარებული და ციფრული სამბაკო სფერო გვაქვს. ამისთვის მართლაც მადლობა იმ ბანკებსა იმ კომერციულ ბანკებს, რომლებიც აქტიურად არიან ჩართულები. შეიძლება IT-ის კუთხით კიბერუსაფრთხოების ცოდნა უფრო და პრეფიქტე უფრო იზრდება საქართველოში და უფრო მეტი მოთხოვნა ხდება იქიდან გამომდინარე, რომ საკმაოდ ხშირი არის კიბერშეტევები ჩვენს ქვეყანაზე. და ასე ვთქვათ, ბიზნესი როდესაც იზრდება, ბიზნეს აქვს თავისი მოთხოვნები და ეს მოთხოვნები ყოველდღიურად იზრდება, ასე ვთქვათ, ციფრულ დიგიტალიზაციაზე საუბრობ, დაციფრულებაზე საუბრობ და ასე შემდეგ. და შესაბამისად, ამ ყველაფერს უკან დგას უკვე IT. და ინფორმაციული ტექნოლოგიის სფეროში მოღვაწე სხვადასხვა ტიპის ადამიანი და ეს არის ის მიზეზი, რატომაც ასე ვთქვათ, ჩვენ სფეროში მოღვაწე ადამიანებზე მოთხოვნა იზრდება ყოველდღიურად. და რა გვჭირდება მეტად განვითარებისთვის? ბოლო კითხვა იქნება ეს ჩემი ამ ინდუსტრიას. მათ შორის თუ არსებობს რაღაცა რომელიმე ქვეყნის მაგალითი, რომელიც კარგი იქნებოდა რომ გადმოგვეყო. თუ ინდივიდუალურად უნდა განვითარდეთ, ასე ვთქვათ, ჩვენი სტრატეგიით და ჩვენი დასაქმებით. მე ვფიქრობ, რომ რომელიმე ქვეყნის მაგალითი, ნუ ამ შემთხვევაში ამერიკის მაგალითი მოვიშველიებ, არა მარტო ამერიკის მაგალითი, უნივერსიტეტი ჩვენთან საქართველოში ასე ვთქვათ, სხვა რამოდენიმე უნივერსიტეტი ამ ბოლო ხანებში დაიწყო აქტიური მოღვაწეობა იმის თვის, რომ ანუ ასე ვთქვათ, IT-ის კურსები და სხვადასხვა ტიპის კურსები ჩაამატა, ტექნოლოგიურ ცენტრს აზიარებენ. ამ მეკითხა პრო ეს პროსეგმისეული უნდა იყოს და უფრო მასშტაბური უნდა იყოს. ანუ ახალგაზრდა თაობა უნდა გავზარდოთ უკვე აი ამ საფუძვლებზე, მაგრამ რომელიც აბოლოიდანში ამოდენილი წელიწადში ასე ვთქვათ, გვექნება ძალიან კარგი შედეგი. ეს ერთ-ერთი განვითარების გზას მე რასაც ვკედავ, ეს არის, რომ უფრო მეტი საშუალება მიცეთ იმ ბავშვებს, რომ რომლებიც ახლა იზრდებიან, რომ ჩვენს სფეროში გაერთნენ და მე შემიძლია წინასწარი ასე ვთქვათ, შევამოწმე მათ, რომ აი ამ სფეროში მოღვაწე ნებისმიერი ადამიანისთვის სამსახურო შოუნა არის ძალიან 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 მარტივი და ძალიან დიდი მოთხოვნა არის არა მარტო საქართველოში, არამედ მსოფლიო მასშტაბით და ძალიან ბევრი ჩემი მეგობარი მუშაობს, ზოგიერთი Amazon-ში მუშაობს, ზოგიერთი Google-ში მუშაობს და ასე შემდეგ. და ანუ მე ძალიან მიხარია, რომ უფრო მეტი ქართველი არის წარმოდგენილი აი ასეთ მასშტაბური კომპანიის საინჟინრო გუნდებში და ეს სასწაულად კიდევ ერთი მოტივაციის ასე ვთქვათ, წარო არის ჩვენი ქართველებისთვის. ნამდვილად. ძალიან დიდი მადლობა გიორგი გადაცემაში ჩართვისთვის და წარმატებას გისურვებთ აი ღონისძიების ფარგლებში და ცხადია არა მხოლოდ ნაყოფიერი და პროდუქტიული შედეგებით დაბრუნებას საქართველოში. ძალიან დიდი მადლობა თქვენც ასევე და წარმატებები თვითონ ჩვენს. მადლობა გიორგი რუხაძე, იტერა ჯგუფის კომერციული დირექტორი იყო ჩვენთან ერთად.